შინაგან საქმეთა მინისტრი ოპერატიულ სამორიგეო საქმიანობის პრეზენტაციას, სიახლეების პრეზენტაციას დაესწრო ალექსანდრე ჭიკაიძესთან ერთად ღონისძიებას ესწრებოდნენ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც. შინაგან საქმეთა სამინისტროს ადმინისტრაცია ოპერატიულ სამორიგეო საქმიანობის ახალ სტანდარტებზე გადავიდა. რეფორმა სამინისტროს ხელმძღვანელობის მიერ 2013 წელს იყო ინიცირებული. აღნიშნული ცვლილებები კრიმინალთან ბრძოლისა და დანაშაულის პრევენციის ხარისხის ამაღლებას ემსახურება და ამერიკელი პარტნიორების მხრიდან მაღალი შეფასება დაიმსახურა.